თავი მეექვსე. წიგნი ავთანდილისა თავის ყმათა თანა. დაწერა თუ ჩემნო ყმანო, გამზრდელნო და ზოგნო ზრდილნო. ერთგულნო და მისანდომო, ამას ზედა გამოცდილნო. თქვენ ჩემისა საწადლისა, მიდგომილნო ვითა ჩრდილნო. წიგნი ჩემი მოისმინეთ, ამა ერთგან ყოვნო ერთგან შემოხდილნო. მიწაცა თქვენი ავთანდილ, ისმინეთ გიწერთ მერასა. თვით ვიქ ხელითა ჩემითა, ამა წიგნისა წერასა. ცოტასა ხანსა ვარჩივე, გაჭრას მასა და მღერასა. პურა და საჭმლად მივენდევ, ჩემსა მშვილდსა და ცერასა. საქმე რამე მიც თავისა, ზეს სადმე გარდა სახვეჭელი. დავყო მარტო და ღარიბად, ესე წლეული მეწელი. გემუდარები ამისთვის, ვარ თქვენი შემომხვეწელი. მე დამახვედროთ სამეფო, მტერთაგან დაულეწელი. მე შერმადინ გამიზდია, ჩემად კერძად პატრონობდეს. სიკვდილსა და სიცოცხლესა, აქამდისა ჩემსა ცნობდეს. ყველთა ზებრ მოგეფინოს, ვალს არ ზრიდეს არაჭნობდეს. შემცოდესა ყველა კაცსა, ვითა თვლისა დაადნობდეს. თქვენცა იცით გამიზრდია, ვითა ძმა და ვითა შვილი. ამას ასრე მორჩილობდით, არს ვითამცა ავთანდილი. ბუქსა იკრას აქ მევინეთ, ყოვლი საქმე ჩემგან ქმნილი. მე თუ დრომდის არ მოვიდე, გლოვა გმართებს არ სიცილი. ესე წიგნი გაასრულა წყლიანმა და სიტყვა ნაზმა. წელთა ოქრო შემოირთხა, საღარიბოდ შეეკაზმა. ბრძანა მინდორ შევჯდებიო, ლაშქარნისა დაერაზმა. მასვე წამსა წამოვიდა, შინა ხანი არა დაზმა. ბრძანა წადით ყველა კაი, აქა მომხრედ არ ვინ მინა. მონებიცა მოიშორვა, თავი გაი თავის წინა. მარტო გარე შემოbrunდა, შამბი შიგან გაირბინა. მიწყვი მისად საგონებლად, მისი მკვლელი თინათინა. იგი ველი გაერბინა, ლაშქართაგან გაეკიდა. ვინცა ნახა სულიერმან, ანუ ვინცა გაეკიდა. ვის მახვილი ვერას ავნებს, იმას ვის ვინცა წაეკიდა. მისი ტვირთი კაეჟნისა, ტვირთად ვარგა დაეკიდა. რა ლაშქართა ინადირეს, და პატრონი მოითვალეს. იგი პირმზე ვეღარ ჰპოვეს, პირი მათი იფენ მკრთალეს. მათსა დიდსა სიხარულსა, სიმძიმილი ანაცვალეს. ყველგან რბოდეს საძებარად, ვინცა იყოს უცხენ მალეს. ღმერთი ლომოშნად ლაცვლად, სხვასა ვინცა დანერგვიდეს. დარბოდეს და სხვაგნი სხვათა მოამბე და მოასხმიდეს. ვეღარ აცნეს მისი საქმე გაიარა აქათ კიდე. მისნი სპანი გულმოკნულნი ცხენსა ცრემსა გადმოხრიდეს. შერმადინ ერთგან შეყანა ხასნი და დიდებულები. უჩვენა იგი უსტარი, ამბავი მისი თქმულები. რა მოისმინეს ყველაი, დარჩა გულ დალაწყლულები. თავსა ისცემდეს არ იყო გული უსრემლო ულები. ყოვთა კადრეს თუცა ყოფა, ჩვენ უმისოდ გვეართმისცა. უშენოსა საჯდომი და ტახტი მისი ვისმცა მისცა. განაღამცა გმორჩილობდი თუ გვიბრძანო რაცა მისცა. იგი მონა აპატრონებს ყველა კამან თაყვანისცა.